خلاص دي مشيتو بيسا عبر كل حاجة تقول صندوق خلاص ممكن صامو بيتشي مدرب بس بو إخلاص ديلا أتشاتي تايتو سامجر أبدي كيلو كامو فارفوتي إيفاس سوستات سامجر ماشين بي ويزبتا مين ده تاواتكا داوچرا ده تاواتكا نيس سوبليس كاتامي ميتشو كاواتكو خارچو მეკრული ხარჩო და მინდა ვერა თქვენ ერთად გავაკეთოთ. ეხლა რაღაცა მიჭირდება. ხო, ჯერ ფაფა დავადგათ, იმიტომ რომ ება რომ იყვიცებს თილას. მაშინა რაც უნდა ეს არის ფაფა. გუშინ ის შეჭამა ხუთი მარცვალი, დღეს ამას გავაკეთებ ჩვენთვის რაც ვიგებთ. და ეს რომ მარცვლოვანია და მაინც სასარგებლოა უფრო მეტად. გავაკეთებ იმდენს რომ იკამათ შეჭამოს ცოტა მეც და შენ შობა იყო, გაშობათია, ბავშვები რომ მოვლენ, უნდა შევთავაზო ორბელიანის მოედანზე წავიდეთ. იქ ხო არის ახალსო ბაზარი, გამოფენილი აქვთ რაღაცები, ძალამაზები და საყვარლები. მინდა ბავშვებთან და წავიდეთ და უნდა შევთავაზო. დიდი ალბათობის საქმეა კისი, ბავშვებს ხო პორტებით რაღაცები, თიამბები და საშეკრეს მოვიდან და შეხარ ჩავწერეთ თუთა. ჩავყაროთ უფრო სწორად ერთად. ა საშოქრე რომ ვიყიდე ხო დიდი თეთრი დაიკარგა არ ვიცი რამ დავეცხა და საქმე დადო არ ვიცი დაიკარგა ანუ ბეცები ვერსად ვერ ნახე საერთოდ ვერსად ხო და აუ უთარა პაპა მომიდა კონტეინერში უნდა გადავიღო მე. იმ დღეს არ იყო უმაღლესი ხარისხი შობის წინ და ამიტომ ეს ისე კიდე ზებრასთვის მომატანე. ხო და ის მოვიდა და ის როგორ ხართო ახალ წელს გიოცავთო რაღაცა და გამოუტანე ერთი ისე ყველა ვისაც ვინც მისნოსო პატივცემსო დამალევინაო ერთი ჭიქაო დღესო ყველა და გამოუტანე ეს პატარა ჯუმკით მარტინ დაუსხი და ერთი ეს კანფეტი მივეცი ხოთა იმდენი მოლოცა იმდენი მოლოცა იმდენი თან ისეთი გულით რომ აი რა ვიცი რა ხო ამეთუ მომწმობდი გულში მზათი ყო თუ არა ის ხოთა რა ვიცი რაღაცნაირად გული ძალიან გამიტვა მაგ მომენტზე კარგად არ მახსოვს სიმართლე გითხრათ როგორ კეთდება მეგრული ხარჩო და ამიტომ ვაპირებ რომ ჩემი და მადოსის ნახო რეცეპტი ახო გავა
ახლად, ერთ-ერთი იქ არ ჩათრა. ეგ უნდა ნახო და მაგის მოშები ხარ. მე მეგრული ხარჩო, სულ რამდენი ჯერმე თუ მაქვს გასინჯული. ჯერდება ქათმის გარეცხვა. ეს სუპი, რომელიც გავაკეთე ბულიონისგან, არავინ არ მიიწოდა, თქვენ წარმოიდგინეთ ძაღლმაც კი. ჩვენი ძაღლი ისეთი გარყოფილია, რომ არ ჭამს იმას. ხორცის ბულიონს არ მიირთმევს. ეს გადავიღე იმაში თასში, ამას გავრიცხავ ახლა. და აქაც არ იმასაც ამოვრეცხა, ორიც არ იქებშია. და მერე ჩაქთან თქვენ ხო, ეს არის ენახეთ ამდენი გამოვიდა აქამდეა თითქმის. და ვაპირებ, რომ შიპურები ჩამყარო და აი ეგ უბანში ძაღლები რო არიან გაუტან და იმედია რომ ისინი მაინც შეჭამენ, იმიტომ რომ ცოტა კარტოფილიც არის, საბილოც არის, ისა მაკარონიც არის, სოფლის გადმის ნახარშია და რაღაც ისიც არის ფეხი და რაღაც მოკლედ. ფიქრობ, გემბირა მიირთმევენ ეს ცხოველები, ამერს გავრეცხავ ახლა გაჩვენებთ ისინს. ორი წებში მაგასაცხი, ეს ქვაბი ამაშინა მოვამზადო კერძი და მერე უკვე ქათამი უნდა იმას ვქნათ, რა ქვია, დაიჭრათ, გავრიცხოთ და დავჭრათ. მომიტანე დაფა და ახლა მერე თქვენ ხმარი უნდა ავლესოთ. ეს დავდოთ, ფანჯარა მქონდა გამოღებული, იმიტომ რომ კასი გამოვიდა. თან ვერ გავიგე როგორ. ხო და როგორ ჩაქრა. ნუ რაღაცა ცული ხომია. ვერქი. ნუ თუ გაგიჭდა ესა ქათამი და მისონი, აღარ რაღაც ფასონია. რაღაცა ფასონია და არიდა არიდა. არიდა. იუხდე მერე ხაზის მიგირ და მიუხდე. ა ვიცი, ვიცი თუ არა კალეს. მადო ამას სოფლის ქათამს ჩეხავს ხოლმე. ემიტი. რა ქვია? სულით. მე კიდე არ მაქვს სული, ამიტომ უბრალოდ დავჭრი. ერთი ფრთა. ჩამოვდე და ქვემოთ იყო.
მაგრამ მაინც მოყინული. აი ამას ესე შულაზე ჭრის, ამასაც ამას ესე შეიძლება მოიჭრის. სანაძლეოს თუ რაღაცას ეძახდა ხოლმე.
ხელებს ვიღარ აქვს მომხალხო. აი ამას. Ertesiz knaha koyduk. Am gogo, am gai guido. Gai guido. Gai guido, dai tira. I tira, i tira. Dai tira. Dai la cena.
Da. Nein, es ist jetzt. Oh mein Gott. Ich habe dir die Kamera gemacht. Ich habe dir die Kamera gemacht. Ich habe dir die Kamera gemacht. Ich habe Fantástica.
გემო ფანტასტიკური სველი ძიმე კაძულ შობილი ძალიან ტყვი ათო მე მეგრუმეთი გურულგვეზელებს ეს არის პატარა ევაში ეს კეთდება, ის ხელდება, ახლა ჩაის დავასხავთ და ჩიხ. ჩაის და მეცო ყავას მარიამ ჩხაპელია სამჩუქარი ჭიქით, რომელიც უზომობამდე მომწონს. და თან ეს არის ჩერი, ჩერის ამერიკანო და მივდივარ რომ მივირთვა ზებრა. ბანტუკა მაია ხო მინი გააკეთო როგორ შეიძლება რომ აქ იფხანდეო მინი ქიჩდა და იფხანდა როგორ არის მის რომ იქ არ უნდა მოიფხანოს უსუსთან მოვეთით ეს მით მატარებლის ხი ეს გულის ფორმის ის აქ დაუდა ხო ახალი წელიაც მოვიდა, თქვენი როგორ მქონე, ახალი წელიაც მოვიდა, აქ არ ყოფილა ჩამოსული და ახლა ერთად ჩამოვედი, უბრალოდ ერთად კო ჩამოვიდა, როგორც კი მოვიდნენ და მე ერთად ჩამოვედი, გავიყინე. ნუ გაიყინე. დავიდეთ სამით. და დავასრულოთ იმის გაკეთება. აუ ეს როგორ არის მომწონს ეს ერვა თეთრად. რაც ჩვეთა რემონტი იყო, რაღაცა გაჯიანი თუ რაღაციანი გაირეცხა და იმის მერე ეგრე. ნორმალურია. კეთეთ ხარჩო. გემრიელი. გემრიელი ხარჩო. ეს უკვე ზარდარი. აი ნიგოზი. ეს ნიგოზი ხან დააბლენდერო. და მერე შევძარ ამას. ესე ვერ მიხვდები ამის თემას. მე ვოტი მიერასნა. ტანტიშიტ ჯაიდოს, ასოტიჯი ჯოატაპირ მოკატა. არა, თქმა უნდა, პერკოტი უბრალოდ არ კმათი ცულება. მიხედავთ იმის რა მის ფრის. Jing-dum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  La-la-la-la-la La-la-la-la-la-la La-la-la-la-la Tomat-pasta მაცივაც გაგიხსნა. კაი. წესით ეს უნდა იყოს. ჩადე. უმატებენ ხოლმე ჭადის ფქვილს. როცა ნაკლები აქვთ ნიგოზი, მაგრამ იქ გამომდინარე რომ ნიგოზი საკმარისად მაქვს, არ გამომატებ ჭადის ფქვილს. ჩაუტა მიგე. გამწუფილები შევიდა. ეს წვენი ვარგა და ვაქციო, აბანო, ანუ დაბლა იყოს. რავიც. გასწორებით,
იცოდეთ აქ რა სურნელი ტრიალებს, რომ იცოდეთ რა ხარჯო გავაკეთე. ისიც დავამატე ორი ასეთი სუფრის კოუზი, მოხალული, რა ქვია, სიმინდის ფქვილი. ნახეთ, ნახეთ პროსტა რა არის. და ეხლა ვაკეთებ აი აქ ოღონდს, ხაშავ ამ ღერღებს. ყველას არ უნდა და ამიტომ ცოტას ვაკეთებ. სურნელი აქვს ფანტასტიკური.